დღეს მოვედით დორსში, რადგან დიდეპეტიციოთ, შევქმნით ახალი ბენდი და მაქვს ახალი პროგრამა. ეს ყველაფერი ცეკვებთან ერთად არის ძალიან რთული, მაგრამ ვცდილობ, რომ რაღაცნაირად გავართვა თავი და ბიჭები ძალიან მეხმარებიან. იმდენი მესიჯები გვაქვს გაგზავნილი, რომ სასახსაღება დაფშირდა ლამისტ ბანკში. გვინდა რომ დიდხანს იყოს პროექტში, იცეკოს და იცეკოს და შემდგომ ჩვენ შემოგვიერთეს და ჩვენთან ერთად გააგრძელოს მუშაობა. ძალიან მინდა რომ ქართული სიმღერის ტური როცა იქნება, თუ გადავა და კიდევ იქნები, რაღაც ისეთ სიმღერა გავაკეთო, რაც უკვე ბენთან ერთად მაქვს ახალი რეპერტუარიდან გაკეთებული.